ეს უნდა მოხდეს უხმაუროდ აჟიოტაჟის გარეშე. თორემ მიტინგების გაშლა და გამოშლა როიციან მეგრელებმა ეს თქვენ კარგად მოიხსენებათ. 1000 კაცს თბილისიდან ჩამოიყვანეს კაცს და 2000 კაცს. ჩვენი მიზანი ეს არ გახლავთ, როგორც მოგახსენეთ, ჩვენი მიზანია მიტინგის არ შექმნა და არ გადარება. არა ის რომ მიტინგები ავაგროთ და მე ეს ვიღაცამ გამოიყვანოს. ეს ისე ვიმორებს ამას ტელევიზიამ არ ამოწეს. ჩვენ არ გვინდა მიტინგები, ჩვენ გვინდა საქმე, რომელიც არის რეალური. ეს კაცი ჩამოდის საქართველოში, სამეგრელოში. ილია ბრძანებდა რომ ჩავედი სამეგრელოში და საქართველო ნახო. ჩვენ შედარშეს დაბა ინდოეს ხარ დაინახავ და კაცო. საქართველოა სამეგრელო. ზოგს სამეგრელო ყოლხეთი მიაჩნია ჩინეთთან და ინდოეთთან კამბუჩიათ. ყოლხეთზე ალაპარაკი. ყოლხეთიც იგივე საქართველო იყო მაშინ, საქართველო არ იყო და ეს არის ჩვენი მიწა, ჩვენი წყა და აი ეს კაცი თოვლობს თავის მიწა წყალზე დაბრუნებას. ამაში რა უნდა იყოს მიუღებელი შენ ბატონო? სწორია თუ არა? თანაც ეს ერთი, მეორე ეს გახლავთ მეცნიერი კაცი, დოქტორი კაცი. ამდენი წიდე მარტო ბატონი მამანძაძამიას და მისი ქალიშვილის და ბატონი ვლადიმერის მიერ ეს გამოცემული წიგნი. ეს საოცრება, მე გეუნები თქვენ, მე 50000 ლექსის ავტორი ვარ და გინესი ჭიმდა შემიდან და შეტანილი ვარ და ამას უნდა არა ვლადიმერ ბახანია და ძაძამიები, ამას უნდა მთელი ინსტიტუტი 300-400 კაცი რომ ეს წიგნები შეგნა. ეს ყველაფრის უარყოფა არ შეიძლება. სწორია თუ არა ბატონებო? რაზეა ლაპარაკი კაცო? და ამ კაცს საბუთია რო არ კონდეს უნდა მიცეთ იქით, ძალაში უნდა მიცეთ რომ თქვენ ეს საბუთები არ დაკარგოთ და კარგად უნდა ჩაუდოთ ჯიბეში. ყოლა დაუშვებელი ეს. მე თქვენთან ვარ, მე ვინავარ მაინც ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხარს უჭერთ, ისე ვიმეორებ ამ დიდ საქმეს, ამ ეროვნულ საქმეს დაგვებრუნდეს ბატონი ვლადიმერ, ჩვენ საქართველოს, არა სამეგრელოს, საქართველოს დაუბრუნდეს. ჰავარი არის, დაუბრუნონ საბუთები. მე ვიცი რომ ეს ასეს მოხდება. ეხლა დღეს და ხვა ყოველ შემთხვევაში ეს ხმა მივა სადაც საჭიროა და ბატონ ვლადიმერი მიიღებს თავის საბუთებს და თქვენ ალბათ ლეკინო ჩამოვალ მე ალბათ, მაგრამ ისევ შეგდებავ და მადლობას გეტყვით თქვენ ასე მხარ დაჭერისთვის. ეხლა თუ კაი გუნებაზე ხართ, ერთ ლექს გეტყვით. მე პოეტი ვარ და შეიძლება ბატონებო? მივცეთ ბატონ ვაჟას. არ მასნებს ეს კაცი და რა ფნებს. ეს ლექსი ეძნება ეროვნულ ბიტ მერაბხოსთავას. მერაბხოსთავა ძალიან კარგად იცით ვინც იყო. ეს ლექსი დაწერილი 1999 წელს. ხლა არ ეგონო ზოგიერთ რომ დღეს მომსადაგე ვლადიმერს და არ ქავეს და აქ გამოვიდეს და ეს მე ეს ლექსი ინდოეთში წამიგეთქა ბენგალიაში ვიცოდეთ. ამ ლექსს ვია შავლებო. სანაჭერ სიცხე და შავი ჩოხა სისხლით ბევრჯერ გაახამე, მაცხოვარმა რადგან ასე ინება, შავლებ ბიჭო ამ გაცვია ქართლის ღამე, ვარსკვლავები შიგ იწვია ქილებად, როგორ შენის შავ ჩოხაზე ყაწიმი, ოპლად გასდილს გმირობა დაგებედა, ხარზე გაზის გამარჯვების სარწიმი და იშვილად ბულებამ და ლეგენდამ, შავლეკ მტერი დაჯეგვე და დარაგვე, შენი სული უკტავება შეერთე, შენ უძღოდი ბიჭო სამას სარაგოს ხმალაც ბილი, გმირი სამას ვერდე როცა მტერმა, ჩვენი მზერა წანისლა, ყახთ ბატონის მზერომ ჩაქრა წანისთან. უფრო ადრე ქართლის დროშა მიქონდა, დაიცახთი დიდ ბრძოლაში დიდგორდა მერე ისევ, ურჯულეებს შამქორთან მიკაფავდი და სრელი ვით გაქონდა, სისხლისა და ცრემლის ზღვაში ნავლებო, შავლე ბიჭო, შავლე. როსმშობელი ვიცი თრობა გაგიგეს, ცაგალახეს ყინვით გადაველილი, განშორების ტკივილებს კი დაიგებდა ციტუნდრებს,
შეხმოდი მგელივით დიდხრეს შენ ცას თვალს ვერ შემოავლებო შავლე ბიჭო შავლეო საქართველოს სიყვარულში ვერ გაჯობა ვერავინ შავლე ბიჭო და ციხვინებს ხედარ სუხმობს მერანი როგორც ზღაპრად ან და როგორც არაკაც შენ სამშობლო შეეწირე ზვარაკად შენ უტაცე დროჟამს ხელი აგრძე და დამსწრობა მოინდო მე ბორკილის წინარეებს და ავანდღებს დაუგიზებს შენი ხსოვნა მოგძახის და მოგკირის ბრძოლის ველზე ვეცემით და არგდებით შიდა ქართლში აფხაზეს თუ თრიალეთს სისხლიანი შენი ჩოხის კალთები შავლე ბიჭო დროშა დავაფრიალეთ მოწმე მტერი ისევ გვებზვის დიალი აღარ გვინდა სხვათა გამოსარსება შენი სული ამ ბრძოლას იტრიალებს გამარჯობა ჩვენ ქართველებს დარჩება დიდი მადლობა გადავხატოთ ბატონო ბატონ ვაჟას და შემდგომი სიტყვით გამოდის ბატონი აკაკი გასვიანი საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკისა და ფაზის აკადემიის აკადემიკოსი განბატონებო და ბატონებო მე მინდა მადლობა მოგახსენოთ ჩვენი კოლეგის ბატონ ვლადიმერ ვახანიას მხარდაჭერისათვის აქ მობრძანებისათვის მე უნდა შევეხო სამ ფაქტორს ბატონ ვლადიმერთან დაკავშირებით პირველი იგი როგორც წყინვალე მეცნიერი და განსაკუთრებით მე მას ვაფასებ მამაშვილ ძაძამიებთან ერთად შექმნილ ქართველოლოგიაში უნიკალური ნაშრომისათვის ეს არის მეგრული ლექსიკა და სიტყვაწარმოება ამ შვიტომეულს უდიდესი ქართული ეროვნული მნიშვნელობა გააჩნია და რატომ იმიტომ რომ ქართული ენა მისი სიმდიდრე ეყრდნობა სვანურ და მეგრულ ენებს და ქართველურ დიალექტებს იმით არის მდიდარი და იმით იქნება უკვდავი ფინანსური კრიზისი იცით მოდებულია მსოფლიოს ამ ფინანსური კრიზისის ტალღაში ჩათრეული არის საქართველო უკვე ახლა გამოსავალი ხო უნდა ვიპოვოთ გამოსავალი ეს არის უცხოეთში მყოფი ქართველი ინვესტორების მოზიდვა საქართველოში და ფინანსების აქ დაბანდება აი ფინანსური კრიზისიდან არაჩვეულებრივი გზა ამიტომ როცა ასეთ პიროვნება და ვლადიმერ ვახანია სარგებლობს დიდი ავტორიტეტით